Zurab ადეიშვილი დაკითხვაზე ბანკი ქართულ საქმესთან დაკავშირებით არის დაბარებული. Იუსტიციის ყოფილი მინისტრი შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციულმა სააგენტომ დღეს 10 საათზე დაკითხვაზე მოწმის სახით დაიბარა. Შესაბამისი უწყება ყვარლის რაიონის სოფელ მთის ძირში ზურაბ ადეიშვილის ოჯახის წევრს შალვა ადეიშვილს უკვე ჩაბარდა. Როგორც მთავარი პროკურორი არჩილ კვილაშვილი განმარტავს, დაკითხვაზე არ გამოცხადების შემთხვევაში კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ღონისძიებები ამოქმედდება. Როგორც 17 დეკემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოფიციალურ ინფორმაციაში აღნიშნული, უწყებამ ორგანიზებულ დანაშაულებრივის ქემა გაშიფრა, რომელშიც სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობების პირები და აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. გეგმა ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის მიმართ ანგარიშსწორების მიზნით სააქციო საზოგადოება ბანკი ქართულს გაკოტრებას ისახავდა მიზნად. დანაშაულებრივის ქემა რამდენიმე ეტაპისგან შედგებოდა. Მალური მხარეა, როცა პირსიბარებ უნდა ბრალდებული იქნება თუ მოწმე უნდა გამოცხადდეს მისამართზე, ხოლო თუ არ გამოცხადდება, უკვე ასევე კანონი გაწერს წეს თუ მოწმეა იძულებით მოყვანა, თუ ბრალდებული არის ძებნის გამოცხადება და რა სტატუსის შესაბამისიც იქნება, შესაბამისი მოქმედებები განხორციელდება.